შვილები რამდენი გყავთ? მე ხუთი. ხუთი შვილი? კი. ღმერთმა გაგიმაჩნეთ. არა, აქეთ არავინ არიან, ეგ არის საქმე. ახლა იყვენ სამშაბათშიო გეიკრიფენ სულ ყველა დევინე. რა გინდა რო. ხო, თბილისში დაამთავრეს გოგოებმაც, ბიჭებმაც და იქა ბიჭებმაც, გოგომაც ერთმა საკუთარი იშენეს, იმ დანარჩენები კორპუსი და რა იცი და მანე მე. ვერ ვეგუები მე იქით. ოჯახობა მყავს ბიჭო ინსულტი მოგვიდა და ვეღარ მოძრო 20 და რამე თუ არა. ზამთრობით ვარ მაგის გულისვით იქით ბავშვებთან, მაგრამ ოხ დამანებე. როდის მოვა მარტი, ესე იგი გასულელებას ვარ, რომ მოდივარ აქ. მას სიახოლე ბაბუაჩემი ვერ ვაჩერებ. აქ ყავდა თითქმის ორი თვე და მერე რო ევიყვანე ჭიშკრიდან რო გამოდიოდი. ბაბუა ხო არ წამოფხათ თქო. გედეირია კინაღა. <laughs> ეს ახლა მერე მიწა ეს აქ სად გაქვს? რო არ გაკეთებ? მიწა ტყევლოვანიდან. აა. აუ აქ ხოლმე ცოტ-ცოტა რა. მაინც დავდივარ ხოლმე. აჰა. არა. იქ აი კორიზოულზე ყოფილა კაი მიწა მაგისი. ხო, მაგრამ მე ტყევლოვანის მიწით ვაკეთებ სულ. ხო, იქ ვინც აკეთებდნენ იმათმა მითხრეს, რომ კორიზოულიდან გამოგვაქვს ხოლმე კაი მიწა არისო რა ვიცი. ჩვენთანაც კაია, პატარა ჭურებისთვის კაია ჩვენთანაც. აჰა. კი ბევრი აკეთებს ტყელონაში. არა, ბევრმა თავი დაანება. აღარ არის კლიენტი. ხო, ერთი პერიოდი ამგვიან იმა აკეთებდნენ ჯინჯურებს, ტონიანს და ორტონიანს და იმა ის საზღვარგარეთ მიაქო კახეთიდან მოდიოდნენ მანქანებიო რა. ერისთუ აკეთებს კიდე იქა ის კაპანაძე. ერისთუს კაი ხელი აქვს. ხატავს ჭურებს, ხატავს. ხო, ყველაფერს აკეთებს. ი ნათესავია ოჯახობა იმისი ჩემი. მეუღლეი? ხო. კაი ხალხი არის. ემიდან არის გუნდეეთიდან ის გოგოი. ხო და ბიძაშვილი არის ჩემი იქ გათხოვილი. დედა იმის ეთერი ქვია. ბიძაშვილი იყო ნუშა იმ ეთერის დედა რაც ჩვენში იყო გათხოვილი ისიც ჩვენი უნდან არის და რა ვიცი. რა გინდა ვეღარ მიდიხარ, მოდიხარ, ახალგაზრდები ერთმანეთს ვერ ხვდებიან და მართალია. აღდომას რომ ჩამოვლია ორი-სამი დღე, რა უნდა გაიმაქნა? დანარჩენი მუშაობა და ოი რა ვიცი. ილიკო თქვენ არ გემახსოვრებათ? ილიკო მე რანაირად იცი, პატარა ბავშვობაში ეს იქ რო იყო ხოლმე. რა ქვია, შავარაში. ესე იგი იქიდან ოდნავ მახსოვს ის საწამლე ჭური იყო და მოხუცი კაცი და ეს ბონდოვნად რა. ბაბაჩემი ახლა ურმით ჩადიოდა ხოლმე იქ ვენახი ქონა და ავთანდილი, ავთანდილი. კაი კაცი იყო. კი, ძალიან. სულ დავდიოდი ხოლმე მაგასთან. იქანა კიდე ის ცხოვრობდა გურამი ქვია იმ ბიჭსა. შვილსა, ჩემი ტოლია ისე. ნუ მამა იმის შალიკოვი. ჩაჩანიძე. კაი ხალხი ხართ ჩაჩანიძეები. რა ვიცი რა, მართლა. ყველგან არსებობს ბიჭო ცუდი და კაი. ხო და ბუნიერი რომ ცუდი კაცმა არ უნდა გააკეთო. ხო და იმისი არ იყო ძმები ბიჭო დერიან ხოლმე ჩემ მახსოვრობაში რა კიდე. ადრე ხო იყო და იყო მიწის გულის ჩხუბებოდნენ ერთმანეთს. ე ახლა სულ მიტოვებულია ყველაფერი.. უკეთესი გააქვს თუ არ ამუშავებთ? გვაქვს, მაგრამ ინდეს აღარ ვამუშავებთ. ხო, არა, ძალიან ყველა გვაქვს შიამცი რა. დავამუშავებელი აღარავინ არის სოფელში რა. ერთ წელიწადს ბავშვებს რო ვუთხარ, რა თქინა, ის სახლთან მიხედე იქ მარტო მიხედავ, თუ არა დაანებე თავი. საჩხერეში მქონა ჰექტარ ნახევარი. ხო. მე უღის ბიზიას აქ მიწები და. აა. საჩხერე კაი მოსავლიანია უფრო. აქ 8000 მეტრა მქონა, მარტო მე და ჩემო მეუღლემ ორი ჰექტარ და რაღაცა დავამუშავეთ. ხო. რა ვარ, თქვენ არაფერი მოგიგიათ ჩემი ყანიდან, ისე არაფერი მამიგია მე 4 ლარი რო ღირდა ბენზინი მაშინ. ხო. მის მერე ვთქვი, მამაჩემი თუ რაღაც წაციშქეს იქანა. მაგრამ მიჩემნია ერთი ჭური გავაკეთო. ხო და გავყიდო ის. ერთი და მეორე რა არის გენაცვალი იცი? ფასი არა. სიმის რა ფასია აბა? რა არის 2 ლარი და 20-ო და 80-ზე უნდა იწვალოთ რა არის და დანახევარი. დამანებე თავი. მარტო დაფშვნა რა არის? ყველაფერ უნდა დაფშვნა უნდა ის უნდა უი დამანებე. ხო. არა, ეგ მართლა სახლთან ახლა ვაკეთებთ მინდა რომ ბავშვები ღმერთმა გაათრიყვოს. ყველა რო შეიკრიბებიან 27-მდე ვართ გას. ხო და ის რა ქვია ორ წარ ვაღარ შეჯამო ჭყინტლი. მაგასაც თავს მე იქნება ბიჭებმა, ო ვიყიდით, ბიჭო იყიდი, მაგრამ შენ რო გინდა იმ დროს აიყიდი. ის შენ საშინო ჩახვალ. კი წრიე იყე შენ მყავე, ეგ არის იყიდი, ახლაც ვიყიდე, მაგრამ რა იმა რა გებუაქვს, ვიდრე შენ ბოსტანში რო ყოვლ. რა ვიცი. არაფერი არ ღირს თუ შენი რამე ბიზნესი და რამე არ გაქვს. ხო, რაღაცა თუ არ გაქვს არ უნდა იყოს სხვის მოგონა. ვერ იარსებებ. ვერ იარსებებ, ისე გაჭირდა საქმე. საწარმო არც არ არის. არა. ერთი მაღარო იყო და ისიც გააჩერეს და რა ვიცი არის. ემანა ჩემი ჩემი გენაცვალია, აგერ ვცხოვრობ მე რო იცოდე, ეგ სახლი ერიკეს ზედა. გეიხარ. არა, რა გინდა შესვლა ეგ ჩემ. ეს სახლი ერთ ჩემი გენაცვალი, რო რამე დაგჭირდეს, რა იცი? გეიხარ. რა ხდება? ეს ბესო ჩვენი ის არის. ვინა? მზია ჩვენთან არის გათხოვებული, ცოლა არის. გია გია მაგარი კაი კაცი. ოქრო კაცი. ბიჭიც, მაგრამ რა მე ხალი არ მოყავს. ესე იყავი გენაცვალი? არა, ეს რო ჩამოვკიდო იმას. ა. სახელურზე. ჯანმრთელად იყავით. დავალაგდობ კაი. გეიხარ.